The best is yet to come, come the day you're mine. Me vflirë pirveli ho çemtus es tva mes tekwa es scenaze amte khalshi es juristen da რაღაცა ძალიან ვინერვიულა, ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ ეს ნერვიულობა პასუხისმგებლობიდან გამომდინარე იყო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში შენ რო ყოფილიყავ კომფორტულად, არ გეგრძნოდი კომფორტი, მაგრამ არ ვიცი რა მეთ გამომივიდა. The best is yet to come and they won't it be fine. ბევრად უკეთესი იყო, ბევრად რბილი იყო ცეკვა, ბევრად გადაადგილებადი იყო რეპეტიციაზე, ვიდრე იყო იქ. ამ წუთში ცეკვა, ანუ პირველ წუთში ცეკვავთ ჩაჩას. ძალიან ვცდილობ, რომ გამოვიტანო ნორმალურად ეს ყველაფერი სცენაზე. პირველი იყო ფოქსტროტი, მაინც სადა იყო, მის ხასიათთან შედარებით უფრო ახლოს იყო. ეხლა რადიკალურ ხასიათთან ახლოს იყო? შედარებით, ნუ ეხლა მოგზალებულია რაღაც არისტოკრატიული ცეკვა, ხო? ფოქსტროტი და შენი ტიპაჟიც ხო ეგეთია იქ? ხო, ისე რა გიჟი ხარ მე ხო ვიცი. ხო და ეხლა მოვიდა დრო, რომ ჩაჩათი უნდა გაიცნონ მაყურებელმა მარიამი. ძალიან ამინდა რომ დავტოვო პროექტი, იმიტომ ძალიან მინდა რომ ვიცეკვა და თუ ფიქრობთ რომ შეიძლება შემდეგ წურებში კიდევ ვიცეკვა, დაგვიმესჯეთ ძალიან გთხოვთ 95 110.